მისი გრძნობები. დღეს რას გრძნობს ეს ადამიანი? გრძნობა როგორც ქონდა, ისე არის, მაგრამ ნუ როგორც ფიქრებში ამოვიდა, ზუსტად ანალოგიურად იგივე არის გრძნობაშიც. სამწუხაროდ ამ გრძნობამ ვერ აჯობა იმ რეალობას, რაც არის თქვენ შორის და თქვენ შორის არ არის კარგი ურთიერთობა, აქ არის წყიენა, შენი მოლოდინი ვერ გაამართლა. მასაც რო კითხო, თითქოს შენც ვერ გაამართლე მისი მოლოდინი, მაგრამ მიუხედავად ამისა, უგულწრფელი ემოცია აქვს და ეს ფაქტები, რაც არის ეხლა უსიამოვნო, ამას მაინც თითქოს ვერც სიყვარულმა ვერ გადაარჩინა, მაგრამ თითქოს არც იჩრდილება. უმნიშვნელოვანესი შეგრძნება ეს ემოცია, დიდი გაკვეთილია თქვენთვის და მისთვისაც ეს ყველაფერი. თითქოს ჩახურული თემაა, მაგრამ მასში მაინც ცხოვრობს ეს გრძნობა. უბრალოდ შენი დავიწყება, ნუ ამ ეტაპიდან საერთოდ შეუძლებელი თითქოს არაფერია, მაგრამ მაინც შეუძლებლად ეჩვენება. კვერთხის დედოფალი ისეთია, ნუ შენ გაქვს ისეთი ენერგეტიკა, ნუ გინდა არ გინდა რომ მაინც გინდა და კვალი მაინც გაქვს. სასურველი ხარ, თითქოს გიყურებს, რომ ისეთი ცხოვრებით ცხოვრობ და ისეთი კაშკაშა ხარ, რომ არც კი გედარდება თითქოს ეს ადამიანი. ნუ მაგრამ საკუთარი თავის მოტყუებაც არ შეიძლება და არ გამოვა თქვენს შორის მაინც არის გულწრფელი გრძნობა. დანარჩენი, რა თქმა უნდა, რა როგორც გამოვიდა ცხოვრებისეული გაკვეთილებია და ხასიათი.